თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და გაწუხებ და ტუალეტიდან ამოვიდა რაღაც გემი და გაქცევას ხო არ უყურებთ თქვენ? ბატონო? ტუალეტიდან ამოტივტივდა რაღაც გემი ესე. და გაქცევა. ალო, გესმით? თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და ტუალეტიდან ამოვიდა რაღაც გემი. რა გემი ამოვიდა? გემი ამოვიდა რაღაც თეთრი კაღაზი და აწერია რაღაც ბარათაშვილის ხიდზე და მან რა ხდება უკაცრავად? შაყირობენ ესენი. ვინ შაყირობს? შენ შემოგილებ? ისე. ალო. დიახ. კომპანია მედია აწარმოებს გამოკითხვას. რა გირჩევნიათ ტრაკის მასაჟორი თუ ფეხის? ვერ გავიგე. კომპანია მედია აწარმოებს გამოკითხვას და რომელი გირჩევნიათ ტრაკის მასაჟორი თუ ფეხის? ვერაფერიც ვერ გავიგე. რას ნიშნავს ეგ? ეგი რას ნიშნავს? ეგი ნიშნავს ტრაკის მოფხანა გირჩევნია თუ ფეხისო? ორივე ჩემი იყო. ორივე? ორივე რო არ მინ იყოს შემოსული. ალო. ალო. რომელი ხარ? ისე თქვენ რომელი ხართ? ჩვენთან ზარი იყო შემოსული. ჩემგან ზარი იყო? ხო, ჩვენთან იყო. თქვენთან ჰა? თქვენთან იყო ზარი. ჩვენთან იყო? ხო. და მე რო ტუალეტში ვარ ეხლა რა უნდა ვქნა? თქვენ რა დებილი ხართ? დებილი არ ვარ, ტუალეტში ვარ და ვჯვავ, შენ შემოგევლე და ეხლა როგორ გელაპარაკო? კაი, მაშინ ნორმალურად მილაპარაკე, ეს როგორი ტუალეტში ვარ. რა? ალო. ალო. გისმენ? ალო. გისმენ? ალო. ალო, გისმენ? ალო, გამარჯობათ ქალბატონო, თქვენ მოიგეთ ტუალეტი. ო. ო, ტუალეტი. ალო. ტუალეტი მოიგეთ თქვენ და სკლად მოჯულს კარგად რეცხავს. პრივილეგიები გვერდიდან ჩარეცხოთ ტრაკის გამობანა და კიდე რამდენიმე. ალო. რომელი ხარ? ალო. ალო. ალო, დიახ, თქვენ მოიგეთ ისა სარეცხის მანქანა, საქართველოს ბანკიდან გაწუხებთ და საქართველოს ბანკში ანგარიში გააქვთ ხო თქვენ? გია არა ვარ მე. გია არა, გიასთან არ ვრეკავ. თქვენ გიორგი აბრძანდებით? გიორგი არა, ჩინერი ვარ მე. ა ჩინერი ხარ? ხო, ეს არა, რომელი? მოიგე? ეს არა. შენ მოიგე. შენ მოიგე საქართველოს ბანკში და მე გამარჯობათ. თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ, სამოთახიანიდან გაწუხებ და რაღაც დაემართა ონკას, იქნებ გამოხვიდეთ და მიხედოთ რა. ონკას იქნებ. თქვენ რომელი ბრძანდებით? ნინი ვარ, ნინი. ნინი შენ ხარ? დიახ. ხო, გიორგი ვარ და გამოდით რა, ეს რაღაც იფურთხება ეს უკვე. ბატონო. ესა სუპერმარკეტიდან გაწუხებთ თქვენთან, თქვენ ბავშვს აქ 10 ლარი უკვე ვალი რა და იქნებ გადაიხადოთ თქვენ. რომელი სუპერმარკეტიდან? მაიკო. ბატონო? მაიკო, სუპერმარკეტი მაიკო და აიღო აქ რაღაც პივები და ლუდები და პრეზერვატივასაც ითხოვდა, მაგრამ არ მივეცით უკვე. ვისთან აგაქვს ბიჭო ვალი? მოიცადეთ გავარკვევ და დაგირეკავთ ამ ნომერზე. კი ბატონო. რომელი ხარ? გიორგი ვარ მე, აგერ ჩემ მაღაზიაში აგიღია ძმაო შენ ვალი და არ უნდა გადაიხადოთ, ორი თვეა უკვე ვალი არის. რომელ მაღაზიაში ამიღია აბა ეს? მაია, მაღაზია მაია. და სადაც ძმაო ჯერაც მე ვარ გურჯაანელი და გურჯაანში მაღაზია მაია არსად არ არის ძმაო და მეორე ერთი მიარსად არ ამიღია ვალი. გურჯაანელი ხარ ძმაო? კი ძმაო. აა შემეშალე იზვინი ძმა. ბატონო. გამარჯობა, თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და გაწუხებ და ტუალეტში რაღაც ჩამოდის თუ რაღაც ემართება და იქნებ გამოხვიდეთ და მიხედოთ რა. ბატონო, ვინა ხარ? თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და რაღაც ჩამოდის ტუალეტში, რაღაც ფერის ის არის, რა ქვია რა, არ შემილია რა დავარქვა ამას უკვე მწყნერი არის თუ რა არის? ალო. სადაც კაცო, მე არ ამყავს მაგნაირი მეზობელი. ხუთადოვზე ცხოვრობ? ხო, ხუთადოვზე ვცხოვრობ, კი. ვაი, მე აბა რა ჩამოდის მე მაგ? არ ვიცი, რაღაც ტუალეტიდან ჩამოჟონა უკვე უნიტაზში და ლამის წაიქ ჩამოვიდე და თეფშებს ესხმევა უკვე ეს მძღნერი თო. სადა კაცო, რა რომელ ნომერში ხარ შენ? თქვენ მე სამოთახიანში ვარ, თქვენ ჩემ არა გენაცვალე, მე სულ ბოლოში ვცხოვრობ 85 ნომერში. აა, კარგით, აბა, კარგით. შეგეშალათ, ეტყობა სხვას ურეკავთ. აა, კარგით, მოდიშით. თქვენი ქვემოთა მეზობელი ვარ, გაწუხებთ, მაგრამ უკვე აუტანელი გახდა რა, სამზარეულოშიც კი ჩამოვიდა უკვე. რა? რა დამღნერი? თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და რაღაც წყალმა გამოჯონა და იქნებ მიხედოთ რა. რა წყალი გაქვს? წყალმა გამოჯონა აგერ გამოდის უკვე და ვხედავ და რა ვქნა? იქნებ მიხედოთ ან რაღაცა მოიყვანოთ ესა და ერთად გავაკეთოთ თუ საშუალება არ გაქვთ თქვენ. ხო მოხდი ვითომ არ ეკანო. თქვენ მიმზადებით. არა ეს წყალი არ არის. წყალი არ მოდის? ეგ მithumetes. ვითომ არ ეკანო. მithumetes თუ წყალი არ მოდის, როგორ გეკადრებათ ახლა? მხედავ აშკარად წყალია და გობეში ვდგევარ. ვითომ არ ეკა ვისა? თქვენთან რეკავ, თქვენთან ახლა მეზობელს გამოვართვი ნომერი. გობეში ვდგევარ თქო და ახლა რაღა გითხრათ მეტი. და ეხლა აუცილებელი ხო რა პოლიცია მილიციები და რაღაცა ეხლა? რა პოლიცია მილიცია ვინ ახარ რა ხარ კაცო ვის მურეკამ? თქვენ ვიმზადებით ერთი მითხარით. ვიმზადებით თქვენ. ალიო. ხო. თქვენ ვიმზადებით. ვინ გაეკეთე შენ? თქვენ რა ქვიათ უკაცრავად? ვანო მქვია ვანო შენ ნახარ. გაიოზა გახლავართ მე. გაიოზა არა კაცო საგანო. აა, კარგი. ისმენ? კეთი შენ ხარ? არა, კეთი არა ვარ. და რომელი ხარ შენ? თქვენ მიგნება. აქ მე გვერდითა მეზობელი ვარ და ტუალეტში ვიყავი და იქნებ ჩარეცხოთ. თქვენთან ვიყავი ტუალეტში და იქნებ ჩარეცხოთ. და. ალიო. ალიო. და. დიახ, ეცა, თქვენი მე ქვემოთა მეზობელი ვარ, მე გაწუხებთ და თუ შეიძლება რომ ალიო. ხო, გისმენ. უკვე აუტანელი გახდა ეს ყოველდღე ჩამოდის, სამზარეულოშიც კი ჩამოვიდა, ქალბატონო ჩამოჯონა და ეს როგორაა ეხლა, როგორ გავიგოთ? სანამ არ ვიჯიულებ, იქამდე ვერ გაიგებ თქვენ? რა ჩამოდის? რა დამწყნერი? შენ სასწრაფოთში მისჭირდება გენაცვალე. წყნერი ჩამოდის, ქალბატონო, ჩამობზანდი თქვენ. ჩამობზანდი და ნახეთ აგერ სამზარეულოში. მათ ლაფაშიც კი მწყნერია. ალო, თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და უკაცრავად თუ შეგიძლიათ ეს ლოგინი დაძეცით ან რაღაცა, ეს ბავშვები გაგიჟდნენ უკვე აქ სექსზე ლაპარაკობენ ყოველ წუთას და გაგონილა ესეთი რაღაც. აუ, რომელი ხარ? სექსი და რა არის ეხლა ეს? აუტანელია უკვე ყოველ ღამე ნუ.